მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები, მე თამთა დოლიძე ვარ. თბილისში მიმდინარე საპროტესტო აქციას შეუერთდნენ ოზურგეთშიც. ჭადრების ბაღში აქცია სამოქალაქო მოძრაობა თავისუფლებისთვის მიერ იყო ინიცირებული. თბილისში მიმდინარე აქციას ოზურგეთში შეუერთდნენ და ჭადრების ბაღში ბენია ჩხიკვიშვილის ძეგლთან უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტი გააპროტესტეს. აქციაზე, რომელიც სამოქალაქო მოძრაობა თავისუფლებისთვის მიერ იყო ორგანიზებული, ადგილობრივი არასამთავრობო სექტორი, მედია და რიგითი მოქალაქეები ესწრებოდნენ. აქციის მონაწილეების თქმით, დაუშვებელია აღნიშნული კანონ პროექტის მიღება, რადგან ის ხელს უშლის ჩვენი ქვეყნის ევროპულ პერსპექტივას და ხელს სამოქალაქო სექტორის მარგინალიზებას უწყობს. დღეს შევიკრიბეთ ოზურგეთის სამოქალაქო საზოგადოება, მოქალაქეები ბენია ჩხიკვიშვილის ბიუსთან, ყველაზე დიდ გურულთან, რომელიც მთელი ცხოვრება ებრძოდა რუსულ ოკუპაციას და იბრძოდა საქართველოს თავისუფლებისათვის. უბრალოდ ჩვენ ფიზიკურად ვერ მოვახერხეთ დღეს შევერთებოდით თბილისის აქციას, მაგრამ რა თქმა უნდა წავალთ საჭირო დროს და იქ ვიქნებით როგორც რიგითი ჯარისკაცები. ეხა ზედმეტია იმაზე საუბარი, რომ რუსული ხელისუფლება ცდილობს თავზე მოგვახვიოს რუსული კანონი, რომლითაც დასამარდება საქართველო როგორც დამოუკიდებელი განვითარების გზაზე მყოფი და ყველანაირად ვიბრძოლებთ ყველა სისხლის ბოლოწვეთამდე, რომ ეს არ დაუშვათ ქვეყანაში არარუსულ კანონს, არარუსულ ხელისუფლებას, არადამონებას. საქართველოს მომავალი არის ევროკავშირში სტაბილურ ბანაკში. ამიტომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ხელისუფლებამ ეს კანონი ვერ გაიტანოს. არა იმიტომ რუსულ კანონს, რომ ფაქტობრივად ამ კანონის მიღება დაგვიხურავს ევროკავშირის სტანდარტებს. პირველ რიგში ამის გამო. მეორე იმის გამო, რომ ამდენი ხანია გვეხმარება ევროპელი პარტნიორები და თქვათ იგივე ამერიკელი პარტნიორები და ძალიან ძნელია თქვათ ეხლა უკვე გადააფასო ის ყველაფერი, რა დახმარებასაც ამდე ხანს ვიწევდნენ და რა საქმესაც ჩვენ ვაკეთებდით ზოგადად არასამთავრობო სექტორში. გამოდის, რომ ვიყავით უცხოური ძალის გავლენის მატარებლები. ჩვენ ასე არ ვთვლით თავს და მიგვაჩნია, რომ ეს კანონი რუსულია, იმიტომ რომ არამგონი შემთხვევითი იყოს სხვადასხვა ქვეყნებში ერთდროულად მოხდა ამ კანონის ინიცირება, თქვათ იგივე ყირგიზეთში, ასევე თებერვლის თვეში იყო აფხაზეთში, შეიტანეს აფხაზეთის დე-ფაქტო რესპუბლიკაში და შემდეგ უკვე ჩვენთან. ვფიქრობ, რომ ყველა ქართველმა გააპროტესტოს უნდა ეს რუსული კანონი. ხელისუფლება ცდილობს ამ კანონის მიღებით ჩვენს ქვეყანას დააკარგვინოს ევროინტეგრაცია. ეს არ არის ზოგადი სიტყვა, ევროინტეგრაციის დაკარგვა, ეს ნიშნავს თითეულ მოქალაქე, თითეული ახალგაზრდა, თითეულ ჩვენი შვილი. შვილიშვილი დაკარგავს განათლების უფლებას, დაკარგავს კარგ ჯანდაცვას, დაკარგავს კარგ სასამართლოს და აი ეს ამ ქვეყანას წაიყვანს ისევ იმ რუსეთის ორბიტაზე, რომელიც ასეული წლებია ვცდილობთ რომ გამოვიდეთ. ჩვენ ვაპროტესტებთ ამ კანონის მიღებას, კი ევროპას, არა რუსულ კანონს. ფიქრობ, რომ ჩვენი ახალგაზრდების და ზოგადად საქართველოს მოქალაქეების მოქალაქეობრივი ბალია, რომ ვისაუბროთ პრობლემებზე და ვთქვათ, რომ ჩვენ არ გვინდა რუსეთი, რუსეთი ოკუპანტია და არ გვჭირდება ეს კანონი და ჩვენ ჯენზის ყველაზე მეტად გვეზღუდება ეს შესაძლებლობები, რასაც ევროპული ეს შესაძლებლობები და ბენეფიტები ქვია. გურიის რეგიონში ვიზიტით საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე ილია ბეგიაშვილი იმყოფებოდა, რომელმაც სახელმწიფო რწმუნებულთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად რეგიონში მიმდინარე და დასრულებული ინფრასტრუქტურული პროექტები მოინახულა. მიმდინარე წელს გურიის რეგიონისთვის რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან 22 მილიონი ლარი გამოიყო, რომლითაც 56 პროექტი განხორციელდება. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველ მოადგილესთან, ბატონ ილია ბეგიაშვილთან ერთად დაავთვალიერეთ გურიის რეგიონში ცენტრალური და ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებით მიმდინარე და დასრულებული ინფრასტრუქტურული პროექტები. ასევე დაავთვალიერეთ და გავეცანით სამუშაოების მიმდინარეობას, რომლებიც ხორციელდება სტიქის სალიკვიდაციო ღონისძიებების ფარგლებში და ფინანსდება სტიქის ფონდიდან. წლიდან წლამდის რეგიონებში დასაფინანსებელი ფონდის მოცულობა იზრდება როგორც მთლიანად საქართველოს მასშტაბით და რა თქმა უნდა გურიაშიც შარშან მაგალითისთვის დაახლოებით 18 მილიონი ლარი იყო გამოყოფილი ამ პროექტებისთვის სამივე მუნიციპალიტეტში. წელს ძალიან საინტერესო სტარტი ჰქონდა, დავიწყეთ 22 მილიონით, იმედი მაქვს რომ ეს თანხა კიდევ გაიზრდება. ერთდროულად მიმდინარეობს 56 პროექტი,
დარწმუნებულია დამატებით დაფინანსების პირობებში რამოდენიმე ათეულ პროექტს კიდევ მივამატებთ. ყველგან, ყველა ლოკაციაზე მივალთ, ყველა ლოკაციაზე იქნება შესაბამისი რეაგირება. როგორც ტიქის ნაწილში ასევე დაგეგმილი რაც იყო ისედაც გეგმითაც სამუშაოებს. დავათვალიერეთ მიმდინარე ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რომელიც რეგიონში განსახორციელებელ პროექტების ფონდიდან ხორციელდება და რომლის გრებულება 7.200.000 ლარია. ჯამში ამ პროექტის ფარგლებში ქალაქში 13 ქუჩა დაიგება, ასევე დაწყებულია ჩოჩხათი არჩეული ცენტრალური გზის მოწესრიგება. გარდა ამისა, ასევე ადგილზე დავათვალიერეთ მიმდინარე ტიქის ალიკვიდაციო სამუშაოები, რომელთაგან ყველაზე მასშტაბური ჩოჩხათ-ხორეთის დამაკავშირებელი ხიდია, რომელსაც საგზაო დეპარტამენტი ახორციელებს და რომლის გრებულება 2.900.000 ლარია. გარდა ამისა, ასევე დავათვალიერეთ მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოები, ასევე მასშტაბურად დაიწყება ძალიან მალე სამუშაოები, რათა 8 სექტემბერს მიღებული ზიანი მოსახლეობას ზრუნულად მოუწესრიგდეს. კაფე არჩევში ევროკლუბის ორგანიზებით გაზაფხულის ფესტივალი გამართა. ფესტივალზე შემოსული თანხა სრულად გადაერიცხა 13 წლის ნინი ხავთას, რომელიც თურქეთის ერთ-ერთ საავადმყოფოში მკურნალობს. არასამთავრობო ორგანიზაცია ევროკლუბის ინიციატივით სოციალურ კაფე არჩევში საქველმოქმედო ხასიათის ღონისძიება გაზაფხულის ფესტივალი გამართა. ღონისძიებაზე წარმოდგენილი იყო ცოცხალი მუსიკა. სტუმრები გაეცნენ ქურთულ მუსიკასაც. ასევე გამართა საქველმოქმედო ბაზრობა, გამოფენა და სხვადასხვა სახის აქტივობები. ფესტივალზე შემოსული თანხა სრულად მოხმარდება ნინო ხავთასის მკურნალობას, რომელიც ამჟამად ენცეფალოპათიური დიაგნოზით სიცოცხლის გადასარჩენად თურქეთის ერთ-ერთ კლინიკაში იბრძვის. დღეს კაფე არჩევმა ევროკლუბის ინიციატივით უმასპინძლა გაზაფხულის ფესტივალს. ფესტივალი იყო საქველმოქმედო მოტივებით. ჩვენთან შეხვდებოდით საქველმოქმედო ბაზრობას, გამოფენა გაყიდვას, ასევე ახალგაზრდების მიერ შესრულებულ ცოცხალ მუსიკას და ასე შემდეგ. დღევანდელი ფესტივალიდან შემოსული თანხა სრულად გადაერიცხა ნინი ხავთასის მკურნალობისთვის. მომეწონა იმიტომ, რომ იყო საქველმოქმედო და ვეხმარებით ბავშ, რომელსაც მართლა ძალიან ჭირდება და ვფიქრობ, მართლა ძალიან კარგი გათვლა იყო, იმიტომ რომ იყო თან გასართობი, თან აი მართლა ჩვენი წილი შევიტანეთ იმ ბავშვის გამოჯანმრთელებაში და ვფიქრობ, რომ მართლა ძალიან კარგი გათვლა იყო. კი, ცოცხალი მუსიკა ძალიან კარგი იყო და მე პირადად ძალიან გამერთიმ. ლანჩხუთში საერთაშორისო ტურნირი ჭადრაკში ნოე ჟორდანიას თასი 2023 დასრულდა. ღონისძიებას ლანჩხუთის მერი ალექსანდრე სარეშვილი ადგილობრივი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან ერთად დაესწრო. საერთაშორისო ტურნირში სხვადასხვა ქვეყნის 300-მდე მოჭადრაკე იღებდა მონაწილეობას. ტურნირის მხარდამჭერი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მერია. დასრულდა საერთაშორისო ტურნირი ჭადრაკში ნოე ჟორდანიას თასი 2024, რომელიც 4 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში. ტურნირში 300-მდე მონაწილეობა მიიღო მონაწილეობა. მე მინდა მადლობა გადავუხადოთ ყველას მონაწილეობისთვის. გამარჯვებულებს მინდა მიულოცო ეს გამარჯობა და უსურვო მინდა წარმატებები. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მერია გააგრძელებს ხარდაჭერას ამ ტურნირის, რათა კიდევ უფრო მეტი ბავშვი და კიდევ უფრო მეტი ახალგაზრდა დაინტერესდეს სპორტის ამ სახეობით. ტურნირი ჩატარდა ექსესების გარეშე, ამასაც მადლობას გადავხდე საჭდა კოლეგიას, ასევე ყველა მონაწილეს და ყველას უსურვებ წარმატებას მორი გამარჯვებას. შეჯიბრების ორგანიზატორებმა ყველანაირი პირობა შექმნეს იმისათვის, რომ ტურნირი ჩატარებულიყო მაღალ დონეზე. და ვფიქრობ მართლაც ამ ტურნირმა საერთაშორისო ტურნირი შედგა და რომელიც განსაზღვრავს მომდენო საჭადრაკო ღონისძიებებს ლანჩხუთში და კერძოდ გურიაში. დღესდღეობით ძალიან კვაკუფილი ვარ, ესეთი პატარა ქალაქი ესეთ შესანიშნავ ღონისძიებას ატარებს რა. მე და ჩემი მოსწავლეები რა ვიცი შევეცდებით, რომ ყოველ წელს როცა ჩატარდება სულ ვიასპარეზოთ რა. ახლა კი ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. მისია მარტივია. მაშინ როცა ქვეყანა ძლიერაა გაყოფილი, ორგანიზაცია No Labels-მა გადაწყვიტა, რომ მესამე საპრეზიდენტო კანდიდატი დაესახელებინა. ახლა ამერიკელები სულ უფრო მეტს, ალბათ უმრავლესობას ჰგონია, რომ პოლიტიკურ პროცესს გამოთიშეს, რომ ორი პარტია მათ არ ითვალისწინებს. ამიტომაც New Labels-მა გადაწყვიტა იმ ამომრჩევლების მიზიდვა, ვინც ბაიდენითა და ტრამპით დაიღალა. მართლა არც ის ნახვა არ მსურს მომავალ წელს თეთრ სახლში.
New Labels ma kampanistvis 60 milioni dollari sheagrova da kandidatis dzieba daitqo. Mesame kandidatat dasakhelebaze uari tkves qopilma senatorma Jo Manchinim, qopilma gubernatorma Larry Hoganma da qopilma saprezidento kandidatma Nikki Haley. Archevani didi agara shesadzula mesame partiis nominatsia Robert Kennedy miigos, romelits damoukidebeli kandidatia. Chemi mizania orives gegmebi chaushalo. ცვლილებებისთვის მზად ვართ, მთელი ეს ბაიდენ ტრამპის ამბავი მოგუბეზრდა, სიახლისთვის ვართ მზად. დემოკრატების სახელით გაპრეზიდენტება სურს მარიან უილიამსონსაც. აქ მყოფი ყველა ან უმეტესობა შეიკრიბა, რადგან განაწყვეტებულები ვართ ამ ქვეყანაზე ვნერვიულო. როგორ ფიქრობთ, შანსი აქვს? Ара, მაგრამ მინდოდა ჩემი აზრი დამეფიქსირებინა დემოკრატიული პარტიისთვის. ზოგიერთი ჩვენგანი სულაც არა აქვს მაყოფილი იმ გადაწყვეტილებებით, რასაც იღებენ. პრეზიდენტობა სურს აქტივისტ კორნელ ვესტსაც. ვინ ვიცით, ვინ საკმარისად იცნობს ხალხს, რომ სიმართლე თქვას. თუმცა ამერიკელი ამომრჩევლები დიდი პარტიებისა და ნაცნობი კანდიდატებისკენ უფრო იხრებიან ხოლმე, ასე რომ 4 წლის წინანდელის მსგავსად ყოფილი და მოქმედ პრეზიდენტებს შორის უნდა გააკეთონ არჩევანი. ორ ბოროტებას შორის ნაკლების არჩევაზეა საუბარი, ამიტომაც მიჭირს ხანდ ფიქრობ იქნებ არც უნდა მივცე ხმა ვინმეს. ორ საპრეზიდენტო კანდიდატს კიდევ 6 თვე აქვს იმისთვის, რომ ვალერისა და მის აზრზე მყოფებს შეხედულება შეაცვლევინან. დღეისათვის სულ ეს გახლდათ, მე ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებით.